Դե մեսամե շեմուգիերտ դեն թենգոդա մագից մակացի ეხლა ունა ვიღოთ საჭმელი და მივმართებით გომის მთაზე. სახში? ო, შეჭი მაგაჭი და. იგი ვარ სამიბლა. სანამ გომის მთაზე დაუძრობდით, გადავწყვიტეთ და წავსულიყავით სარფში და ცოტათი გვეცურავა და გავგრილებულიყავით. Ciao. Ara. Tsheli ya. Kai, kai, kai. Baba, gogur. Gogur shia paso, velocipede. Da. Aitsade. Velocipede imos. Velocipede jobia. Zvas. Zvas chemi ar ara. Kai ya. Ara, ori versat kai ya. Sada sovis ara. Oh.
დავიდა აფვანე და ისა აბა დავიდა აი დაგერილება აბრიოლტით მაგარცუ პონჩია ე Thank you.